სიებისგან ხილისას იხემ ზღვანელი თორა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციით ნომერი 1900 რომელიც 2015 წლის 3 ოქტომბერს მიიღეს. ბუნებრივია ეს იყო ის რაც დაედო საფუძვლად პატიმრების სტატუსის განსაზღვრას ჩვენის მხრიდან და ეხლა ამას განიხილავს უკვე პარლამენტი იგივე კრიტერიუმებით, აკრიტერიუმებით ჩვენი კომისია ხელმძღვანელობს. ამ რეზოლუციის მეოთხე პუნქტში გითხულობთ, რომ ტერორისტული დანაშაულისთვის თავისუფლება აღკვეთილი პირები არ უნდა განიხილებოდნენ პოლიტიკურ პატიმრებად. თუ ისინი გასამართლებულ დაპატიმრობა მისჩილები იქნებიან ამგვარი დანაშაულისათვის. და ამას ითვალისწინებს ევროპული კანონმდებლობა და ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია. არა, ამას ითვალისწინებს არასწორად გაგრძელებს. თუ მათი გასამართლება მოხდა ევროპული კანონმდებლობის შესაბამისად სამართლიანი სასამართლოს პირობებში, ანუ ევრო სტანდარტების დაცვით. ამაში მთლიანად შედება ჩვენი ის შემადგენლობა, თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც ტერორისტული ბრალდებით არიან გასამართლებები, ვინაიდან ისინი არ არიან გასამართლებული სამართლიანი სასამართლოს მიერ და მათ ჩამორთმეული ჰქონდათ ასეთი უფლება სამართლიანი სასამართლოს უფლება. აქედან გამომდინარე, სასამართლო, რომელიც არ არის სამართლიანი და რომლის გამოყენება შეიძლება პოლიტიკური მიზნებით, მას ნებისმიერი ბრალდების წაყენება შეუძლია, მაგალითად იგივე ჟურნალისტები, რომლებსაც დააბრალეს ჯაშუშობა. ისინი გასამართლა ამავე სასამართლო ჯაშუშობის მუხრით. თუმცა ძალიან მალე აღმოჩნდა, რომ ისინი არანაირი ჯაშუშები არ ყოფილან და მათი ზეწოლის, დასავლეთის ადამიანის უფლებათა ორგანიზაციების ზეწოლის შედეგად გათავისუფლდნენ. დღეს ისინი ისე მუშაობენ იმავე თანამდებობებზე, უბრალოდ იმავე გაზეთებსა და ჟურნალებში, სადაც მანამდე მუშაობდნენ. რითიც ხელისუფლებამ ფაქტურად აღიარა, რომ მათი გასამართლება იყო არაკანონიერი, არასამართლიანი. ასეთივე შემთხვევა გვაქვს დღეს ჩვენ იმ სიაში მყოფი პატიმრების მიმართ, რომლებსაც ბრალად ედება ტერორისტული აქტები, იგივე სასამართლოს მიერ არიან ისინი დადანაშაულებული ტერორიზმში, რომელიც მათ არ ჩაუდენია და ძალიან მალე ასევე, როდესაც ეს ადამიანები გათავისუფლდებიან და წარდგებიან სასამართლოს წინაშე, იქ მოხდება იმის დამტკიცება, რომ ამ ადამიანებს ჩაუდენიათ თუ არ ჩაუდენიათ ეს დანაშაულება.